ეგვიპტე. ჩვენთვის ყველასათვის კარგად ნაცნობი აფრიკის კონტინენტის ტურისტული მექა, რომელიც მსოფლიოს არაერთი ქვეყნის მოსახლეობისთვის საყვარელი ადგილია დასასვენებლად. მით უმეტეს ზამთრის პერიოდში. ის ცნობილია მისი კულტურულ-ისტორიული მემკვიდრეობით. უძველესი 7 საოცრებიდან ერთადერთი, რაც დღეისთვის შემორჩა, არის პირამიდები გიზეს პლატოზე. დღევანდელ ფილმში ჩვენ განვიხილავთ ყველასათვის კარგად ნაცნობ ხეოფსის პირამიდას. თუმცა სანამ უშუალოდ თემაზე გადავალთ, მოდით გავიხსენოთ აკადემიური მეცნიერების მიერ დაწერილი ეგვიპტის ისტორია. რა ვიცით ჩვენ ეგვიპტეზე? როგორც მეცნიერები აღწერენ, ძველი წელთაღრიცხვით 6000-4000 წლებში ეგვიპტის ტერიტორიაზე იყო ტომობრივი სამეფოების ეპოქა. ამ დროს არც ფარაონი იყო და არც დინასტიური მმართველობა. შემდეგ უკვე ასე ძველი წელთაღრიცხვის 4000-3100 წლების ეპოქაში წარმოიქმნა პრედინასტიური პერიოდი, როდესაც ჩამოყალიბდა ზედა და ქვედა ეგვიპტის სამეფოები. ამ დროს შეიქმნა იეროგლიფური დამწერლობა და გაიხსნა სავაჭრო გზები. დაახლოებით 3100 წლიდან უკვე ფარაონების დინასტიური მმართველობა იწყება. პირველ ფარაონად მენეს მიიჩნევენ. მან ზედა და ქვედა ეგვიპტე გააერთიანა, ხოლო დედაქალაქად გამოცხადდა მემფისი. დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 2700-იანი წლებიდან იწყება პირამიდების ეპოქა. მიჩნეულია, რომ პირველი საფეხურებიანი პირამიდა ააგო ჯოსერმა საკარაში. ოფიციალურად მან დაუდო სათავე ტრადიციას, რომლის მიხედვითაც ბევრმა ფარაონმა თავისი განსასვენებელი ააშენა პირამიდისებური ნაგებობის სახით. საბოლოოდ მეოთხე დინასტიაში ხეოფსმა, ხეფრენმა და მიქერინმა ააგეს პირამიდები გიზის პლატოზე, როგორც მათი განსასვენებელი აკლდამა. ოფიციალური კვლევებით ხეოფსმა პირამიდა ააშენა 2514-2560 წლებში. აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ისტორიული ეპოქების აღნიშვნა. ქვის ხანა იმავე აკადემიური მეცნიერების მოსაზრებით ეგვიპტისთვის დასრულდა დაახლოებით 3300-3100 წლებში, ანუ ჯერ კიდევ ადრეული დინასტიების წარმოშობამდე. თუკი ამ თარიღს შევადარებთ იმავე ოფიციალურ დათარიღებას, მივიღებთ ერთ უცნაურ მოვლენას. პრაქტიკულად ხეოფსმა პირამიდა ააგო ქვის ხანის დასრულებიდან 720 წლის შემდეგ, ანუ ქვის ხანის ეპოქის დასასრულიდან მალევე. ბრინჯაოს ხანის გარიჟრაჟზე მოხდა ისეთი ნაგებობის აგება, რომელიც თანამედროვე სამშენებლო სტანდარტებისთვისაც კი მიუღწეველია გარკვეულწილად. თუმცა ამ თემას მოგვიანებით დეტალურად გავშლით. ვინც არ იცით, რას ნიშნავს ქვის ხანა, მოკლედ აგიღწევთ. აკადემიური მეცნიერების მიერ აღწერილი ეს ეპოქა არის შემდეგნაირი. მაშინ ადამიანს არ ჰქონდა იმდენი მეცნიერულ-ტექნოლოგიური ბაზა, რომ მას გამოერჩია მიწისქვანი და საჭირო მინერალები, რომლის გაცხელებითაც რაიმე ლითონს გამოადნობდა, რასაც საბოლოოდ გამოიყენებდა საყოფაცხოვრებო საქმიანობისთვის. არათუ მეტალურგია, არამედ თავად სტრუქტურირებული საზოგადოებაც არ იყო დედამიწაზე ბევრგან ჩამოყალიბებული. ანუ საზოგადოება, სადაც როგორც პოლიტიკური, ასევე მეცნიერული ვერტიკალი იქნებოდა შედგენილი. ასეთი საზოგადოების პირობებში უბრალოდ ვერ იქნებოდა ჩამოყალიბებული სხვადასხვა სახის გამოთვლებისთვის საჭირო მათემატიკური ბაზა, რომელიც საჭიროა როგორც ყოფითი, ასევე მძიმე მრეწველობის საკითხების გადასაჭრელად და ნახსაწერად. ამ თემაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ ფილმში საყდრისი. თუ არ გინახავთ, გირჩევთ ნახოთ, ბმულები აღწერილობაშია. იმ პერიოდში მთელი ადამიანური ტექნოლოგია წარმოადგენდა სხვადასხვა ქანის ნამტვრევების წამახვილებით იარაღის დამზადებას. იქნებოდა ეს საბრძოლო, სანადირო თუ სოფლის მეურნეობისთვის საჭირო. თუნდაც ბრინჯაოს ხანის დადგომის პერიოდშიც, რომელიც იგივე ეგვიპტისთვის პირველ ფარაონთან ერთად დადგა, მაინც ვერ იქნებოდა ხელჩასაჭიდი გარღვევა მათემატიკური განხრით. არც არსად შეგხვედრია ამ თემაზე რაიმე ისტორიული კვლევა, რომ თუნდაც ეგვიპტე დიდი მეცნიერული ცოდნის მატარებელი იყო. საჭირო მათემატიკური ბაზის გარეშე კი ვერანაირ ფართომასშტაბიან მშენებლობას ვერ აწარმოებ. მსგავსი საქმიანობისთვის ასევე საჭირო ზუსტი ეტალონური განზომილებების სისტემის შექმნაც, რომლის სტანდარტიზაციაც მოხდებოდა და გამოყენებაში სავალდებულო იქნებოდა ყველასთვის. დღესაც კი, მსოფლიო გლობალური ცივილიზაციის პირობებში ჯერ კიდევ გვაქვს შემორჩენილი და სარგებლობაშია ძველი საზომი ერთეულები, რომელიც ძალიან ნელი ტემპით ნაცვლდება საერთაშორისო ერთეულთა სისტემით. დარწმუნებულები ვართ, რომ სკეპტიკოსები იკითხავთ, რა შუაშია ეს ყველაფერი პირამიდის აგებასთან. ფაქტია, ის დგას და ძველი ეპოქიდანაა შემორჩენილი. თავად ისტორიკოსებიც ზუსტად ასე უდგებიან საკითხს. რახან აგებულია, ესე იგი შეეძლოთ. ლოგიკურად თუ კი მაშინ იყო ის საზოგადოება, რასაც აღწერენ, ესე იგი სწორედ იმ საზოგადოების აგებულია. აბა ვინ შეიძლებოდა სხვა ყოფილიყო, თქვენ რა, უცხო პლანეტელების გჯერათ? და სწორედ ესაა მათი რკინისებური არგუმენტი, რითაც ამტკიცებენ, რომ ალტერნატიული მიდგომა ისტორიისადმი მცდარი შეხედულებაა. მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ზედაპირული ლაპარაკია. მოყვარულის ან თუნდაც უბრალო მსმენელის დონეზე ისტორიკოსის ვერსია, რომ ეს ნაგებობა აიგო 20 წლის განმავლობაში და მას აგებდნენ მონათა არმიის მეშვეობით, სრულიად მისაღებია.
თან ამტკიცებენ, რომ ეს მონები ზოგ შემთხვევაში რამდენიმე ასეული კილომეტრით მოშორებული კარიერიდან მოათრევდნენ ცხელ ქვიშაში ათეულობით ტონა წონის მქონე საკმაოდ მტკიცე ქვის ბლოკებს. ასევე საქმეში ჩაუხედავი ადამიანისთვის შეიძლება მისაღებიც არის ეს თეორია, მაგრამ რეალობა დეტალების სიღრმისეულად შესწავლაშია, რომელსაც რაც უფრო ჩაუღრმავდებით, მით მეტად დაგაშორებთ აკადემიური თეორიიდან. ამიტომაც გავუყვეთ თემას დეტალურად და დასაწყისისთვის აღწეროთ ფაქტები. როგორც თანამედროვე გაზომვებით დადგინდა, ხეოფსის პირამიდა გაბარიტებში არის შემდეგი ზომებით. მის ძირში გვერდის სიგრძე და სიგანე 230,3 მეტრია, ხოლო ფართობი 53,000 კვადრატული მეტრი, რაც დაახლოებით 5,3 ჰექტრის ტოლია. ასეთ ფართობში თავისუფლად ჩაეტევა დაახლოებით 6 საფეხბურთო მოედანი. იგი სიმაღლით 146,6 მეტრია, რაც 44 სართულიანი შენობის სიმაღლეა. მისი ფერდის დახრილობა 52 გრადუსია, ხოლო მოცულობა 2,590,000 კუბური მეტრია. მასში გამოყენებული ბლოკების რაოდენობა 2,3 მილიონია. ამ ბლოკების საშუალო წონა 2,5 ტონაა, რაც მაგალითად უტოლდება BMW X5-ის წონას. ისტორიკოსების ცნობით ის აიგო 20 წლის განმავლობაში. აგების ეს თარიღი აკადემიკოსებმა განსაზღვრეს იმ მოსაზრებით, რომ თავად ხუფუ მართავდა ეგვიპტეს 23 წლის მანძილზე. მშენებლობის ვადის განსაზღვრისას გაითვალისწინეს ასევე ამ ნაგებობის სირთულეც, რის გამოც აგების თარიღად დასახელდა მაქსიმალური ვადა. ისე კიდევ სინამდვილეში გამოვიდა, რომ ფარაონი ხუფუ თავის მმართველობის 20 წლის განმავლობაში მხოლოდ საკუთარ სამარეს აშენებდა. თანაც ამ მშენებლობაზე ოფიციალურ წყაროებზე დაყრდნობით დაახლოებით 30-დან 40,000 მუშამდე იყო დასაქმებული. თავიდან იყო საუბარი, რომ ესენი იყვნენ მონები, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ სხვადასხვა არტეფაქტების მეშვეობით დაადგინეს, რომ ეს ხალხი იყო დაქირავებული სპეციალისტები, რომლებიც ისეთი ხელმარჯვეები იყვნენ, რომ მუშაობდნენ დღე და ღამე შეუჩერებლად და ერთი ბლოკის მოპოვებას, დამუშავებას, ადგილზე მიტანას, მორგებას და მონტაჟს ანდომებდნენ დაახლოებით 4 წუთს ნახევარს. ყოველ შემთხვევაში ელემენტარული არითმეტიკული გამოთვლით ასე გამოდის. რა თქმა უნდა, თუ კი დეტალებს არ ჩავყვებით, საქმეში ჩაუხედავი რიგითი მოქალაქისთვის ეს თეორია მისაღებია, მაგრამ მათემატიკური ფაქტი სხვა რამეზე მეტყველებს. ფაქტია, რომ დღესაც შეუძლებელი იქნება ასეთი სისწრაფით საშუალოდ 2 ტონა ნახევარი წონის ბლოკების მოპოვება, გამოთვლა და ადგილზე მოტანა თავისი მონტაჟით. თან დღეს ჩვენ უამრავი სამშენებლო ტექნიკის და ტექნოლოგიების მფლობელი ცივილიზაცია ვართ. იმ ეპოქას კი აღწერენ როგორც პრიმიტიულ და განუვითარებელ საზოგადოებას. თუნდაც მათ მილიონამდე მუშა დაესაქმებინათ ამ ნაგებობის მშენებლობისთვის. მაინც შეუძლებელი იქნებოდა ასეთი მასშტაბების სამუშაოების ჩატარება. სულ მცირე იმის გამო, რომ ეს რაოდენობა ხალხი უბრალოდ ერთიმეორე შეუშლიდა ხელს სამშენებლო მოედანზე. მარტო ეს ფაქტი იქნებოდა საკმარისი მტკიცებულება, რომ ხუფუს მმართველობის პერიოდისთვის არ მიეწერათ ამ ნაგებობის აგება, მაგრამ რაც არ უნდა უცნაური იყოს, მეცნიერები მაინც არ ითვალისწინებენ ამ ელემენტარულ ფაქტს და ჯიუტად ამტკიცებენ უკვე არაერთხელ ნახსენებ ვადებს. დაუშვადა და მართლაც საშუალოდ 35,000 ადამიანი მუშაობდა ამ ნაგებობის მშენებლობისას. საინტერესოა მეცნიერებს აქ საუბარი კონკრეტულად მშენებლებზე, ქვისმთრელებზე, ინჟინრებზე და მძიდავეებზე, ანუ დარგის სპეციალისტებზე აქვთ თუ ყველა ადამიანზე, რომელიც ამ მშენებლობას ემსახურებოდა. ცნობისათვის აქ ჩამოთვლილი დარგის სპეციალისტებს აუცილებლად დასჭირდებოდათ გვერდითი სპეციალობის ადამიანები. მაგალითად, საჭიროა ამ ხალხის გამოყვება. ერთი შეხედვით მარტივი თემაა, ერთიანი სახელმწიფოს პირობებში ფარაონი უბრალოდ გამოყოფდა საჭირო პროდუქტების რესურსს და გამოკვებავდა ამ ხალხს, ხო? მაგრამ იმისთვის, რომ ნათლად წარმოვიდგინოთ, რაზე ვსაუბრობთ, აგიღწევთ იმ ეპოქის ცხოვრების წესს, რომელიც საზოგადოდ დანერგილი იყო მთელს პლანეტაზე და შენარჩუნდა პრაქტიკულად მე-19 საუკუნემდე, ანუ ინდუსტრიულ რევოლუციამდე. ძველ ეპოქაში სახელმწიფოს მოსახლეობა იყო დაყოფილი რამდენიმე კასტად. აქედან ძირითადი მოსახლეობა დაახლოებით 80% მაინც ჩართული იყო სოფლის მეურნეობაში, რაც თავის თავში შეიცავდა შემდეგ დარგებს: მიწათმოქმედებას, მეცხოველეობა, მეფრინველეობას, მონადირეობას და შემგროვებლობას. იმ 20%-ში იყვნენ ხალხი, რომელსაც წარმოადგენდნენ ფეიქრები, მჭედლები, მწიგნობრები, ქურუმები, მხედართმთავრები, თავადები და თავად სამეფო კარი. რეგულარული არმია ხშირ შემთხვევაში არ ყავდათ, იმის გამო, რომ ასეთი ორგანიზაციის შენახვა საკმაოდ ძვირი ჯდებოდა. იყო ლაშქარი, მეფეებს და თავადებს მცირე კონტინგენტით რჩეული მეომრების ამალა იცავდათ. ომის შემთხვევაში ხდებოდა იმ დაბალი ფენის მოსახლეობიდან მოლაშქრეების გაწვევა, რომლებიც ომის დასრულების შემდეგ ასევე უბრუნდებოდნენ თავის მინდვრებს, რომ გაეგზელებინათ სოფლის მეურნეობაში მოღვაწეობა. მოსახლეობის ეს რაოდენობა სოფელში საჭირო იყო იმის გამო, რომ არ იყო განვითარებული სოფლის მეურნეობის ტექნიკა. პრაქტიკულად ყველაფრის ხელით კეთება უწევდათ, რის გამოც დამუშავებული მიწების ფართობით საკმაოდ მცირე იყო. ასევე არ იყო განვითარებული აგრონომიაც. შედეგად 1 ჰექტარზე მოდიოდა გაცილებით მცირე რაოდენობის მოსავალი, ვიდრე დღევანდელ პირობებშია შესაძლებელი.
მოსახლეობის რაოდენობის შემცირება საკმაოდ დაარტყავდა ნებისმიერ სახელმწიფოს სიძლიერეს და უსაფრთხოებას, იმიტომ რომ უბრალოდ დარჩებოდნენ საკვების გარეშე. ამ თემის გათვალისწინებით დღევანდელ მეცნიერებში ტრიალებს აზრი, რომ სოფლიდან ხალხს ქირავდნენ მხოლოდ იმ პერიოდში, როდესაც სეზონური კლიმატური მოვლენების გამო შეუძლებელი ხდებოდა სოფელში აქტიური სამუშაოების ჩატარება. ანუ საუბარია, როდესაც ნილოსი დიდდებოდა და ტბორავდა სავარგულებს. ან იყო ძლიერი გვალვა. ეს დაახლოებით წელიწადის 3 ან 4 თვეს გრძელდება. ფაქტიურად გამოდის, რომ პირამიდების მშენებლობაზე დამხმარე მუშების ძირითადი მასა მუშაობდა მაქსიმუმ 4 თვის განმავლობაში. ეს კიდევ უფრო ართულებს საქმეს, იმიტომ რომ ჩვენს მიერ გამოთვლილი ბლოკის მოპოვება მონტაჟის დრო კიდევ 3-ზე უნდა გაიყოს, რაც დაახლოებით წუთნახევარის ტოლფასია. განმეორდებით. გამოდის, რომ ეგვიპტელი გლეხები მას შემდეგ, რაც ისინი მინდვრებიდან გამოდიოდნენ, კარიერებში გზებზე თუ სამშენებლო მოედანზე მუშაობისას ახერხებდნენ, რომ მოეპოვებინათ მრავალტონიანი ქვის მასალა, მოეტანათ სამშენებლო მოედნამდე და დაემუშავებინათ იდეალურად. ისე რომ დღესაც კი დალაგებულ ბლოკებს შორის სამართებლის წვერიც არ შედის. თან გარედან ამუშავდნენ ისეთნაირად, რომ ინსტრუმენტის კვალიც არ ეტყობა. შემდეგ ამონტაჟებდნენ ამ ბლოკს ადგილზე მილიმეტრული სიზუსტით და ეს ხდებოდა დაახლოებით წუთნახევარში ერთი ბლოკის მასშტაბით. თუ თქვენ ამ ყველაფერს შეკითხვის სახით დაუსვავთ პროფესიონალ ისტორიკოს, ის გეტყვით რკინისებურ არგუმენტს. ის დგას, აიგო დასახელებულ ეპოქაში და განსაზღვრულ ვადაში. ესე იგი, სწორედ იმ მუშების გაკეთებულია. და ეს ყველაფერი მათ მოახერხეს, იმიტომ რომ შრომის მოყვარე და გამრჯე მუშები იყვნენ. ამავე დროს იმ ეპოქის ეგვიპტეში, როგორც ისტორიკოსები გვეუბნებიან, არ იყო არანაირი ფულადი ერთეული. ანუ მუშებს ჯამაგირს უხდიდნენ თავისივე მოწეული მოსავლიდან მეტი წილის მიცემით, ან ჩუქნიდნენ რაიმე საგან სამოს თუ ჭურჭელს. წარმოვიდგინოთ ნებისმიერი სახელმწიფო იმ ეპოქის ტექნოლოგიურ-სოციალური მოწყობით. იმისათვის, რომ სახელმწიფო მიარსებოს, მას სჭირდება გარკვეული ეკონომიკა. ასევე საჭიროა მხედრობა, რითიც დაიცავენ თავს. საჭიროა მთელი ბიუროკრატიული აპარატი, რომლითაც მოხდება მოსახლეობის მართვა, მატერიალური რესურსების განკარგვა და განაწილება. ამ ყველაფრის მომსახურებისთვის კი სასიცოცხლოდ საჭიროა სასწავლებლები, ანუ განათლების მიმცემი ორგანო, სადაც მომზადდებიან როგორც ჰუმანიტარული მიმდინარეობის სპეციალისტები, რაც თავის თავში შეიცავს როგორც სამენეჯერო რგოლს, ასევე იურიდიულ თუ ეკონომიკურ დარგებს. ასევე მოამზადებდნენ სამხედროებსაც. გარდა ამისა, საჭიროა საინჟინრო ტექნიკური სწავლებებიც, თუნდაც პრიმიტიულ დონეზე. ეს ყველაფერი ერთობლიობაში ასაზრდოებს წესიერ და გამართულ სახელმწიფო აპარატს. ამავე დროს შემორჩენილია არტეფაქტები, რომლებიც ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ეგვიპტე ეწეოდა კოლონიალურ პოლიტიკას სამეზობლოში. კერძოდ აღმოჩენილია სინაის ნახევარკუნძულზე მათ მიერ წარმოებული მოპოვებითი სამუშაოების ნაშთები. ასევე შემორჩენილია აღწერა იმ ფაქტებისაც, რომ ეგვიპტური ჯარი იცავდა ადგილობრივი ტომების თავდასხმებისგან ეგვიპტიდან ჩამოყვანილ მუშა მოსამსახურეებსაც. აქ უკვე ერთი საინტერესო ფაქტი იკვეთება. ასეთი ჯარი ვერ იქნება ლაშქარი. ის უნდა იყოს მომზადებული მუდმივი ჯარის ნაწილი, რომელსაც მეთაურობენ ნასწავლი ოფიცრები. როგორც უკვე აღვნიშნეთ, იმ ეპოქაში მუდმივი ჯარის შენახვა საკმაოდ რთული იყო, რის გამოც ყველა ანალოგიურ სახელმწიფოს ყავდა ლაშქარი. მაგრამ მსგავსი სამხედრო ქვედანაყოფი არ გამოდგება ხანგრძლივი საექსპედიციო სამსახურისთვის. საექსპედიციო კორპუსისთვის საჭიროა სპეციალურად განათლებული სამხედრო კადრები. ასეთი ხალხი მხოლოდ სამხედრო სამსახურისთვის გამოდგებიან, მათ შორის მშვიდობიანობის დროსაც. მათ ვერ გამოიყენებ ვერც მიწათმოქმედად და ვერც მშენებლად. მაგრამ განმეორდებით, ასეთი ორგანიზაციის შენახვა სჭირდება რესურსები. იმისთვის, რომ გამოყვებო თუნდაც 1000 ჯარისკაცი, საჭიროა დაახლოებით 1800-მდე მიწათმოქმედი თუ მწყემსი გლეხი. არადა ეს სახელმწიფოს პირობებში ერთ-ერთი რიგითი ხარჯია. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამ გლეხურ მეურნეობას ასევე სახელმწიფო ბიუროკრატიული აპარატი წყავს შესანახი. ამ მოწოდებული ინფორმაციის გაანალიზებით თავადაც მიხვდებით თუ რა მასშტაბების და განვითარების ქვეყანა უნდა ყოფილიყო ეგვიპტე ხუფუს პერიოდში, რაც არანაირად არ დასტურდება აღმოჩენილი არტეფაქტებით. არც რომელიმე მეცნიერისგან გვსმენია ასეთი მტკიცებულებები, რომ პრაქტიკულად თანამედროვე სტრუქტურის სახელმწიფო მოწყობა ჰქონდა ეგვიპტეს. ჩვენ ვერსად მოვიძიეთ ინფორმაცია იმაზეც, რომ არსებობდა ჩვენს მიერ აღწერილი სასწავლო დაწესებულებები, სადაც მომზადდებოდნენ როგორც ინჟინრები, ასევე სამხედროები, ან თუნდაც ბიუროკრატიული აპარატის ჩინოვნიკები. ოფიციალურად მეცნიერები გვეუბნებიან, რომ ეს ხდებოდა სპონტანურად, ყოველგვარი წინასწარი გეგმის გარეშე. მაგრამ თუ კი დაუშვებთ, რომ თუნდაც ამდაგვარი განვითარების სახელმწიფო ყოფილიყო ეგვიპტე, მაინც აბსურდულია მეცნიერების მიერ მოწოდებული ვადები პირამიდის მშენებლობისთვის. დღევანდელი ტექნოლოგიების პირობებშიც კი შეუძლებელია ასეთი ტემპით მასალის მოპოვება, გადამუშავება, ტრანსპორტირება და ადგილზე მონტაჟი. თუმცა ჩვენც დავადასტურებთ იმ ფაქტს, რომ პირამიდები ნამდვილად აშენებულია. თუ როგორ ააგო ის ხუფუმ და რამდენად რეალურია იმ ტექნოლოგიით, რასაც მოგვითხრობენ აკადემიკოსები, ამაზე უკვე შემდეგ ფილმში ვისაუბრებთ.
დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ფილმი მოგეწონათ, რეაგირება მოგვიხდინეთ არხზე. თუ არხი არ გამოგიწერეთ, აუცილებლად გამოიწერეთ და რაც მთავარია, ფილმი გააზიარეთ. გემშვიდობებით მომავალ ფილმამდე.